Სამებით თქვენთან არის გიორგი, ესე იგი ავერსი, ჩემი ოჯახის აფთიაქი და მაგალითად თუ გაქვს მტრედი ბარათი, მიიღე დიდი ფასდაკლება შენს წამალზე. Არი ფიქრობთ რომ ეს ვიდეო ხა ავერსმა ანუ რეკლამის გამო გადამიხადა. ერთ-ერთიც რასაც ნახავთ შემდეგ თვითონ მიხვდებით რომ ავერსი არ არის თქვენი ოჯახის აფთიაქი, ავერსი არის თქვენი ოჯახის დამაქცევარი. ხო და ამიტომ შედარებას მოვიყვან უბრალოდ ამ თემაზე ადრეს მქონდა გამახვილებული ყურადღება უბრალოდ ვიდეო არ ჩამიწერია ესე იგი დედა ჩემს 1-5 წლის უკან დაჭერდა გულის წამალი რა რომელიც საქართველოში ღირდა 250 ლარი PSP-ს მაღაზიაში ღირდა 235 და ავერსის მაღაზიაში ღირდა 250 ლარი ბატონო ერთი შეკვრა ესე იგი თავიდან ვიფიქრე რომ ეს წამალი არის რაღაცა ტომ კრუზის გამაახალგაზრდავებელი ის არის რა ქვია ელექსირი ან რაღაცა რომელიც ტიპი არ ფერდება და მეთქი ეგ წამალი შემოიტანეს საქართველოში და გვეშველა მაგრამ არა და ეხა უყურეთ რა ხდება წავედი აფთიაქში და იგივე წამალი ბატონო ნახე 250 ლარად კი არა ანუ 200 ლარად კი არა 15 ლარად იყიდებოდა 2 თვის სამყოფელი. ანუ 250 ლარად იყო 1 თვის სამყოფელი, აქ 15 ლარად იყო 2 თვის სამყოფელი. შევადარე ბატონო ხარისხით და რა თქმა უნდა 1000 ჯერ უკეთესი იყო ვიდრე რაც საქართველოში იყო ეს წამალი და შემდეგ უკვე გავამახვილე ყურადღება იმაზე რომ არის ესეთი თქვა ევროპაში ფირმა შეიძლება ან კარტას ქვია უბრალოდ ეგრე, იმიტომ რომ გერმანიაში შემხედრია, ლუქსემბურგში და საფრანგეთშიც ვიტალ, ესე ქვია. ის ვიტალა კი არა, აი კარტებს როცვლის და თვალებს რო ატრიალებს. მაგ ვიტალა თქვენ არ გეცოდინებათ. ეს ვაჩოკია უბრალოდ. ვიტალი არის ესეთი კარტა, რომელსაც ნებისმიერი, თქვათ, მაცხოვრებელი 200 ევროს, ვისაც სურვილი თუ პენსიონერი არ არის, 200 ევროს იხდის ბატონო და იმ კარტაში, რასაც ექიმი გამოუწერს ბატონო და რაც დაჭერდება მის ჯანმრთელობას, უფასოდ ღებულობს აპარატიდან დაწყებული იმ წამლით და 5 მილიგრამიანი შპრიცით დამთავრებული რა. აი ყველაფერს ამ ყველაფერში ღებულობს და საქართველოში რა უბედურება ხდება ეს ანუ მთავრობები იცვლება მაგრამ ეს ოლიგარქი ტიპები ვინც ზიან და ამ ფარმაციის ბიზნესს აზიან ნუ კაი რა ნამუსი იქონია და აი ხა მაგალითად მე გამოგიგზავნით აი ვიდეოს ნახავთ ეხა აი გაგრძელებაში და მე თქვენ შეადარეთ რა ავერსი ჩვენი ოჯახის აფთიაქი არის თუ რავი ქვეყნის დამაქცევარი არის რა თან წამლები რომლებიც არ გშველის ანუ რაღაცას გიშველის, აი მაგალითად ღვიძლი რო ყტივა, ღვიძლის წამალს დალევ, მაგრამ თირკმელები დაგეშლება ბატონო. გაჩერდება თირკმელი წავა შენგან. გამიგე? ხო და აი არ მესმის უბრალოდ რა. ის რო არის, რა ქვია, პროტესტი, ეს რა თქმა უნდა, ეს წამლები და ესენი ახალგაზრდებს არ შეაწუხებს. ეს ახალგაზრდები ჯერ ვერ მიხვდებიან ამას. იმას არ მომბ, აი 35 წლის ქვემოთ ხალხს მე მგონი ესეთი წამლები, რაც მაგალითად თქვა, უფროსი ხალხი ღებულობს, არ დაჭერდება და ამიტომ არის რომ ყველა მხრიდან, ყველას არ გებლობს რა. იქ მთავრობა თავისი კუთხიდან გაამახვილებს, იქ ოპოზიცია თავისი კუთხიდან გაამახვილებს და ეს ოლიგარქები ზიან რა და მდიდდებიან ბატონო და ნახეთ ახლა ვიდეო, გაგრძელება. და მე თქვენ თვითონ შეადარეთ რა ხდება საქართველოში და თურმე ევროპა იღუპება და საქართველო არის აღშენების იმაზე გზაზე. აბა უყურეთ ადამიანებო, ჯიგრებო უნდა მეთქვა, მაგრამ რაღაცა ხო არ მინდა. ადამიანებო, აი ეს. ესე იგი ეს დასახელების წამალი 71 ევრო ღირს ევროპაში ბატონო აგერა. და თუ ექიმი გამოგიწერს და ვიტალას კარტი გაქვს, გადმოგცემენ უფასოდ. და ეხლა უყურეთ შევიდეთ ქართულ საიტზე ბატონო ავერსის ეს ჩემი მოგონილი არ არის ბატონო და იგივე წამალი ვნახოთ რა ღირს ავერსის აფთიაქში ჩვენი ოჯახის აფთიაქი შევედით ოპა 855 ეს რა არის ბიჭო ეს რა უბედურება არის მართლა ანუ აი 855 ლარად რო ყიდი ამ წამალს ანუ ის ადამიანი ამას რომ მიიღებს რა ფრენას დაიწყებს თუ ფლეშად გადაიქცევა თუ რა აი გამაგებინეთ უბრალოდ რა რატო ვერ უნდა გაძღე ტიპი ესეზე და აგერ შევდივართ ეხა TBC ბანკი არ გვინდა ვერიფიკაცია ვნახოთ იმიტომ TBC-ს გამოსახლებები აქვს ბევრი აგერ საქართველოს ბანკში შევედით და ნახოთ ბატონო რამდენი არის 855 ლარი ევროში აბა ნახოთ ეხა წავიდა ტაგა აბა 855 300 ევრო რა ამბავი არის რა აი რა თან კიდე რა არის წამალს უშვებს თურქეთი და ის არის თურქეთიდან შემოტანაა ძნელი მარშრუტკები გაძვირდა თუ იქაც ვიღაცეები წილში ჩარჯდნენ თუ რა უბედურება არის რა ხო 277 ევრო ყოფილა რა დამაქცევარი ავერს